ძლიერი გუმილი, პატივი მივაგოთ მერაბის. მერაბ კოსტავა ყოველთვის ცნობილია, როგორი გმირი იყო, ამიტომ ამისთვის რაღაც თემების გახსნა მომიწია. თუ დააკვირდით იქ კანდაკებას ქვემოთ არის პირამიდის ფორმა, ყველაფერი სიმბოლიკაზეა აწყობილი. პირამიდის ფორმა როგორც მარადიულობის და სიცოცხლის სიმბოლო, მერე შემდეგ პოსტამენტია, ჩვენი გმირის მერაბ კოსტავას პორტრეტია და ქვემოთ თუ დააკვირდით არის გისოსები. სრულად რეაბილიტირდა მერაბ კოსტავას სახელობის გამზირი და ჩვენ შეგვიძლია სიამაყე თქვათ, რომ ეს გამზირი ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გამზირია ჩვენს ქვეყანაში. და ამ გამზირს ნამდვილად სჭირდებოდა გარკვეულად ლოგიკური დასასრული გვირგვინი და ეს გვირგვინი დღეს დაიდგა მერაბ კოსტავას ბიუსტის სახით. დღეს მის გარდაცვალების დღეს სიმბოლურია, რომ ამ ქალაქში გაიხსნა მერაბ კოსტავას ბიუსტი, ადამიანის რომელიც მთელი თავისი ცხოვრება სამშობლოს და თავისუფლების სიყვარულს შეეწირა. ნიშანდობლივია ისიც, რომ ბატონი მერაბი დიდხანს მოღვაწეობდა ქალაქ რუსთავში სამუსიკო სასწავლებელში, სადაც არაერთი ძალიან განთქმული პედაგოგი ყავს აღზრდილი.